მართლმადებელი ეკლესია ეგვსმაის წმინდა დიდმოწამე გიორგის აღსრულების დღეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ლიტურგია ყველა მოქმედ ეკლესიაში შესრულდა. გიორგობის დღესასწაული წირვა-ლოცვით აღნიშნეს ახალციხეშიც. საკვირველ მოქმედ და ძლევაშემოსილი გიორგი ქართველი არის მფარველად მიიჩნევა და საქართველოში განსაკუთრებულად უყვართ. წმინდანი მესამე საუკუნის მეორე ნახევარში კაბადოკიაში დიდარ ქრისტიანულ ოჯახში დაიბადა. იგი რომის იმპერატორ დიოკლეტიანეს მმართველობის დროს მხედართავარი გახდა. ქრისტიანებზე დევნის დაწყების შემდეგ იგი იმპერატორს განუდგა. კერპთაყვანისმცემელმა რომის იმპერატორმა წმინდა გიორგის ქრისტეს უარყოფა მოსთხოვა. უფლის შეწევით მან მრავალი სატანჯველი დაითმინა, მათ შორის ხორბალზე გაყვარა. მისი თხოვნით უფალმა მიცვალებული მკვდრეთით აღადგინა. წმინდას 303 წელს თავი მოჰკვეთეს. წმინდა გიორგი 30 წლის ასაკში ეწამა. იგი ეკლესიის ისტორიაში შევიდა როგორც ძლევაშემოსილი და უძლეველი ზეციური მხედარი. ეკლესია წმინდა გიორგის ხსენებას ორჯერ აღნიშნავს: 6 მაისს წმინდანის აღსრულების დღეს და 23 ნოემბერს მისი ბორბალზე წამების დღეს. ულოცავ ყველას აი ამ ღირსშესანიშნავ დღეს. დღეს არის გიორგობა, ღმერთმა გააძლიეროს ჩემი ქვეყანა, ჩემი ხალხი. ძალიან მინდა რომ იყოს მშვიდობა ჩემს ქვეყანაში და გაძლიერებულიყოს წმინდა გიორგის ლოცვებით. გილოცავთ ყველას, მიყვარხართ ყველა, გაგაძლიეროთ უფალმა, გაგაძლიეროთ წმინდა გიორგის ლოცვა კურთხევამ და მისმა მადლმა. გილოცავთ დღევანდელ დღეს, ულოცავ ყველას, მთელ საქართველოს. დღეს არის ბრწყინვალე დღესასწაული. ულოცავ ჩემს საყვარელ აზრის მრევს, რაც თავარია პირველში ჩვენს მოძღვარს. ულოცავ ყველას, ჯანმრთელობას უსურვებ, კარგად ყოფნას და ბედნიერებას.